ევროკავშირმა ამ კვირაში, მე მგონი, ევროკომისრის ვარჰეის ხელით, შეიძლება სხვაც იყო თუ პირით, მოასწრო და ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაციის გავრცელებაც დადეს, რაც მათ, ანუ ევროკავშირის დახმარებებს ეხება საქართველოსთვის. რაც შეეხება ციფრებს და რიცხვებს ამ მიმართულებით, მთავრობის ეკონომიკურ გუნდზე, ჩემი აზრით, საზოგადოება მიცის და კონტექსტში ეკონომიკისა, მე უბრალოდ არ მჯერა, რომ ისინი ვერ ხვდებიან. ვერ ხვდებიან, რომ დაწყებული ეროვნული ბანკის მიერ შაშან მიღებული საგამონაკლისო წესიდან, ვიდრე თუ გნებავთ ოფშორების შესახებ კანონით დასრულებული, არც ერთი არ არის კარგი ეკონომიკური გარემოსთვის სასარგებლოში, ან მითუმეტეს სასარგებლო. და რაც შეეხება ამ ხელისუფლებისას, ვთქვათ, პოლიტიკურ მდგენელს, მათი გადმოცემული აქამდეც და ალბათ მომავალშიც ჩვენი პარტნიორების დახმარებაზე, დანამდახმარებაზე წლების მანძილზე, უკვე ეს უბრალოდ უცოდინრობა არ არის. ეს არის ჩვეულებრივი სიცრუე და მავნებლობა, რადგან ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს მთავრობას აქვს მიღებული და ათვისებული ევროკავშირისგან 10-ჯერ მეტი თანხები, ვიდრე არასამთავრობოებს და 85-ჯერ მეტი თანხები, ვიდრე ევროკავშირის დახმარების პროგრამებია კერძო სექტორისთვის, ანუ ბიზნესისთვის. ანუ უკეთ და საილუსტრაციოდ და ვიცი, რომ ჩვენს ბრძენ ქართველებს სჭირდება ამის შედარებით დეტალური ახსნა, აი აგერ ხედავთ ყველაფერს ეკრანზე, ესე გამოიყურება ევროკომისიის მონაცემები საქართველოში 2019-24 წლებში. შეიძლება გადახედეთ საჯარო უწყებებს ევროკავშირისგან მიღებული აქვს რამდენი 518 მილიონი ევრო. და ეს დახმარება ასევე მოიცავს 75 მილიონიან სესს, ოღონდ ეს კოვიდის დროს გამოყოფილს. მაშინ როდესაც სამოქალაქო საზოგადოებაზე რამდენია ჯამში მიღებული 46 მილიონი, ხოლო კერძო სექტორზე იმაზე ნაკლები 6 მილიონი 100 000 ევრო. ეხლა უკვე გახსენით ეხლა თქვენს ტელეფონებში ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო და საჭირო აპლიკაცია, კალკულატორის სახით და დააჯამეთ, გაყავით, გამოყავით, რამდენი მიიღეს არასამთავრობოებმა რაში, რამდენი დახმარების სახით მიიღო ბიზნესმა და რამდენი მიიღო მთავრობამ, რომელსაც ფაქტიურად არაფერი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით არაფერი გაუკეთებია იმ 9 პუნქტის შესასრულებლად, რაც ევროკავშირში გაწევრიანებაზე წინ წახვიდა. ამიტომაც საქართველოს სამწუხაროდ ლიდერებიდან გადავიდა აუთსაიდერებში ევროპის გზაზე, რომელსაც სურს აუთსაიდერებში ვართ იმ ქვეყნებს შორის, რომლებსაც სურთ ევროკავშირის წევრობა და საქმით კი საპირისპირო სამტკიცებს დააკეთებს. მაშინ როცა ჩვენზე პოზიციებში გაცილებით უსტეის ქონენი, როგორც არის მოლდოვა, უკრაინა, წინ გაიჭრენ და ელიან დღე-დღეზე მოლაპარაკებების დაწყებას ევროკავშირის წევრობაზე, რაც დარწმუნებული ვარ ასევე მალე გამოცხადდება. ეს არის ის, სადაც ვარ.